მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ამოვების ბაზარს ტაბულაზე. ჩვენი სტუმარია ნინო ჯავახიშვილი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ფსიქოლოგი. მოგესალმებით, გამარჯობა, მადლობა, რომ ჩვენთან ხართ. ჩვენ გაცემას ამოვების ბაზარი ქვედა შიშობ, რომ ეს სახელი შეიძლება ასეთ გამოჭრილი იყოს თემისთვის, რომელსაც ჩვენ დღეს შევეხებით საუბარში. ეს არის ძალადობა ქალებზე, ძალადობის მსხვერპლი ქალები. Da, amas arț șavi ironii, tu am obd arț, olgor ironii scari și am obd, chestii zarari sa ironii, sa kitri, da me ureț, amau arminda esla para că eros imitom rom, aciuneps, acam deli tendenția, am să am temaze mșceluben, da, am ucenian probleme, psic, zrahaven, hsnian probleme, sau cu cei leba, arimaleba, esam, bau, sa cartoși, და მაინც ქალებზე ძალთობის ტენდენციას არაფერი არ მოსდის. ის რჩება, არსად არ მიდის და არ ინავლება, არ მცირდება ეს ტენდენცია. Მოდი ვილაპარაკოთ მრავალ განზომილებაზე ამ საკითხისა, რასაც რაც შეიძლება მას საქართველოში ჰქონდეს. Მე ვიცი, რომ თქვენ მზადდებით ერთ-ერთი ავტორი კვლევისა, რომელმაც დაადგინა, რომ ყოველში რომლის მსვლელობისას მხოლოდ 7% გამოკითხული ქალებისა აღიარებს, რომ ისინი არიან ძალადობის მსხვერპლი და 36% აღიარებს მსუბუქ ძალადობას. Მე არ ვიცი ეს ობიექტუად მეცნიერულ თვალსაზრისით ეს ბევრია თუ ცოტა, მაგრამ გონია რომ ცოტა, ცოტა ჩანს. Არადა ამავე დროს ჩნდება ეჭვი, რომ ეს მაჩვენებელი რა თქმა უნდა, კვლევის შედეგად, როგორც კვლევის შედეგად მიღებული მაჩვენებელი სწორია, მაგრამ ობიექტურად შეიძლება ეს არ იყოს სწორი მაჩვენებელი. Მოკლედ, დავიწყოთ საუბარი კითხვით, თუ რამდენად ახერხებენ ქალები იდენტიფიცირებას ძალადობისა მათ წინააღმდეგ, რამდენად არქმევენ სახელს, ზუსტ სახელს ძალადობას, თუ ის, რასაც ძალადობას უწოდებენ, მათთვის ნორმა არის და ჩვეულებრივი ამბავია. Კარგით, დავიწყოთ იდენტიფიცირების საკითხით. Პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ არსებობს ძალადობის სხვადასხვა ფორმა. Და აი სწორედ ამ ფორმების მიხედვით შევისწავლეთ ჩვენ, რამდენად ამოიცნობენ ქალები ძალადობის ამ ფორმებს. Ფიზიკური ძალადობა, რა თქმა უნდა, ყველაზე ცუდი აშკარაა, ესე ვთქვათ, გარეგნულადაც ჩანს ფიზიკური ძალადობა, არსებობს, ვთქვათ, ეკონომიკური ძალადობა, არსებობს სექსუალური ძალადობა, არსებობს კონტროლის მიზნით განხორციელებული მოქმედებები, აი ეს მსუბუქი ფორმა, რასაც უწოდეთ თქვენ, რომელიც დაახლოებით 36%-მა გამოკითხულთა 36%-მა აღიარა, რომ მათ ეს განუცდიათ. Ამავე დროს ეს აღმოაჩინეს, რომ თურმე ეს ძალადობა არის. აღმოჩნდა, აი, კითხვები დაუსვით ამ ფორმების მიხედვითაც, ანუ გაინტერესებდა, ვთქვათ, აი, ამოიცნობენ თუ არა ამ ფორმებს. აღმოჩნდა, რომ პრინციპში საკმაოდ კარგად ამოიცნობდნენ, მაგალითად, ფიზიკურ ძალადობას ამოიცნობს გამოკითხულთა 95% დაახლოებით. Შემდეგ ვთქვათ, უფრო ოდნავ ნაკლები, შემდეგ რაც უფრო ნაკლებად აშკარაა ეს ძალადობის ფორმები, უფრო ნაკლები, მაგრამ მაინც ვთქვათ, ყველაზე მსუბუქ ფორმას სადღაც 65% ამოიცნობს. ანუ ესე არ არის, რომ ისინი ამ ფორმებს ვერ ცნობენ. Და მინდა ვთქვა, რომ შემდეგ აი წელს ჩატარდა კიდევ ერთი კვლევა, რომელშიც მე უკვე არ მემიღია მონაწილეობა, მაგრამ მისი შედეგებიც აჩვენებს იგივეს და კიდე უფრო მეტსაც, ანუ ახლა კიდე უფრო მეტად ცნობენ. Და მე ვფიქრობ და ეს მარტო ჩემი მოსაზრება არ არის, რომ ის ძალისხმევა, რაც ქვეყანაში აქამდე განახორციელეს ორგანიზაციებმა, რომლებიც ამ პრობლემაზე მუშაობენ, ეს არის სამთავრობო და ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია, სწორედ მათი ქმედების შედეგია ეს, რომ შეუძლიათ ამოიცნონ ეს ფორმები. Ასე რომ ამოცნობა შეუძლიათ. Пасхи ჩემი ასეთია. Შემდეგი ნაბიჯი რა შეიძლება იყოს? შენ ამას ცნობ, მაგრამ რა შვები? ეგოები თუ შეგიძლია რამე იღონო, თუ კი ეს შენს თავს ტრიალებს. Აი, აქ მივედით უფრო მნიშვნელოვან საკითხამდე. Ანუ პრობლემა რომ ეს რო პრობლემაა, ამაზე ყველა თან ხვდებით ჩვენ. Და რომ ამ პრობლემას რაღაცა უნდა უშველოთ და რაღაცა უნდა გავაკეთოთ, ამაზეც შეთანხმებულები ვართ, მაგრამ რას აკეთებს მსხვერპლი? აღმოჩნდა, რომ ძირითადად პასიურია. მიუხედავად იმისა, რომ ის ხვდება ეს რა ფორმებია და ხვდება, რომ ეს ძალადობა, ის მაინც და მაინც ბევრს არაფერს არ აკეთებს. Ის კვლევა, რომელზეც ჩვენ დავიწყეთ თავიდან საუბარი, აკეთებს, უნდა რომ გააკეთოს თუ აი მაგასაც ვიტყვი, ანუ 2010 წელს ჩატარებული იყო ეს კვლევა, იქ პრაქტიკულად არ მიმართავს, ანუ ესეც გავარკვიეთ.
sadgats, nu ძალიან მცირე პროცენტი მიმართავს შესაბამის დაწესებულებებს, როგორიც არის თქვა პოლიცია, სასამართლო, ჯანდაცვის ორგანოები და ასე შემდეგ. Ან სხვა დაწესებულებებს, როგორიც არის თუნდაც ის ორგანიზაციები, რომლებიც ამ საკითხზე მუშაობს, ან თქვა ეკლესია და ასე შემდეგ. Ნუ იქ სადღაც იყო 2%, 3%, 4%, ძალიან მცირე. Თუმცა ის აი წელს განხორციელებული კვლევის მიხედვით ეს პროცენტი გაიზარდა. Ასე რომ ეს ტენდენცია ამ მხრივ დადებითია. Ის პირველი კვლევა 1800 ადამიანზე იყო ჩატარებული და ეს მეორე კვლევა 1500-ზე. Ასე რომ დაახლოებით მსგავსია, ასე თქვა ჩერჩევის ზომა. Am მხრივ ტენდენცია დადებითია, თუმცა მაინც არასაკმარისი, რა თქმა უნდა. Ანუ ზოგადად ჩვენ მაინც შეგვიძლია ვთქვა, რომ დამოკიდებულება არის პასიური. Მოდი ახსნათ ეს, აი რატომ? Ხო, რატომ არის? Აი ამისი მიზეზი უკვე არის ის წარმოდგენები, ის სტერეოტიპები, რომელიც აქვთ მსხვერპლს და ზოგადად რომელიც არის გავრცელებული საზოგადოებაში. Იქნება შეიძლება სისრულად გამოჩნდეს ეს კითხვა, მაგრამ მე მაინც დავსვამ. Იქნება ეს ძალიან დიდ დისკომფორტს არც უქმნიდეთ მათ. Окей, ძალადობის ფორმების იდენტიფიცირებას ახდენენ, მაგრამ იქნებ თუ ორ რამეს შეადარებ ერთმანეთს და დადებ სასწორზე, შეგუება ძალადობასთან და რაღაც ამხედრება მის წინააღმდეგ, მცდელობა თავსუშველო გაექცია მას და ან გაანელო ძალადობა, იქნებ პირველს მეტი კომფორტი მოაქვს და მეორეს მეტი დისკომფორტი. Ну, ак ცოტა ასე პირდაპირ ამაზე პასუხის გაცემა ცოტა რთულია, იმიტომ რომ ეს არავის არ გაუზომია, რას უფრო მეტი კომფორტი მოაქვს, მაგრამ იმის თქმა შემიძლია როგორც ფსიქოლოგს, რომ ადამიანებს ზოგადად ახასიათებთ შეგუების, ასე ვთქვათ, თვისება. Და როდესაც რაღაცა ამას სხვა სიტყვები ტოლერანტობასაც უწოდებენ ხოლმე, ანუ ატანა რაღაცის, თქვათ, აი თუნდაც მაგალითად წარმოვიდგინოთ ესეთ შედარება რო გავაკეთოთ, რომ როდესაც ადამიანს ფიზიკურად კბილი ტკივა, ხო, და თქვათ ითმეს, არიან ესეთები, რომელსაც ეშინია თქვათ ექიმთან მისვლა და ითმენენ, ურჩევნია რომ ეს ტკივილი აიტანოს და ნუ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და ასე შემდეგ და თანდათანობით ის უფრო მეტად და მეტად ითმენს ამას და ეგუება რაღაცნაირად და ბოლოს უკვე ისეთი, ანუ აი ეს ზღურბლი თითქოს მას ეწევა, ხო, აი ამ ტკივილს და ისეთი განცდა უკვე აღარ მოყვება ამას. ხო, აი შეიძლება აი ასეთი რაღაცა შედარება მოვიტანოთ. ანუ ეს შეგუების მომენტი, რა თქმა უნდა, ალბათ არის. Მაგრამ რატომ ითმენს ამას? აქ ორი მიზეზი, ანუ ერთი სხვათაშორის ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ისიც იყოს, რომ ყველა ფორმაზე მაინც ვერ ხვდებოდეს. ხო, ეხლა ჩვენ ვთქვით, რომ თქვათ, ნუ ფიზიკურს თითქმის ყველა ხვდება, მაგრამ არის უფრო ესეთი შედარებით ესეთი ნატიფი ფორმები, შეიძლება ანუ სუბუქი როგორც ბძანეთ, რომ რომლებსაც შეიძლება ვერ ხვდებოდეს და თან კიდე აქ ერთი მომენტია, თვითონაც თუ ასეთ მოძალადეობრივ გარემოში გაიზარდა. Ანუ იმ ოჯახში სადაც ის გაიზარდა, როცა ის ბავშვი იყო, თუ ის უყურებდა ამ ძალადობას, ეს ჩვეულებრივ ამბავთ მიაჩნია. დიახ, მისთვის ეს არის ნორმა. Მოდი გავცდეთ ქართულ კულტურას, ქართულ რეალობას და შევხედოთ სხვა კულტურებს. Თუ კი არსებობს ესეთი კულტურა, სულეთ ეს სახელმწიფო ნიშნით იქნება თუ რაღაცა ტომობრივი ან ეთნიკური ნიშნით განსაზღვრული, სადაც ქალთა მიმართ ძალადობა იყო იმ თავითვე მცირე. Ანუ მსოფლიო ტენდენციას კაი გაგებით ჩამორჩენილი და რა არის ამ სიმცირის მიზეზი, რა არის ამ კულტურაში ისეთი თავისებურება, რაც განსაზღვრავს ქალთა მიმართ უკეთეს დამოკიდებულებას. Სამწუხარო, ჩემთვის ასეთი კულტურა ცნობილი არ არის. შესაძლებელია, რომ ასეთი კულტურა არსებობს, უბრალოდ მის შესახებ ჩვენ არ ვიცით, ანუ არა გვაქვს მონაცემები. Მაგრამ აი რომ წარმოვიდგინოთ, თქვა, ყველაზე განვითარებული ქვეყნები, ყველაზე დემოკრატიული ქვეყნები, ის ქვეყნები, სადაც გენდერული თანასწორობა შედარებით უკეთეს მდგომარეობაშია, იქაც კი ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა. Ну, მაგალითად შვედეთი, რომელიც ითვლება, ასე თქვა, კლასიკურ მაგალითად, იმისა, რამდენად ნაკლებია იქ გენდერული უთანასწორობა როგორც სტრუქტურული პრობლემა, ხო? იქაც ოჯახში ძალადობა არის ძალიან სერიოზული პრობლემა. Უბრალოდ აი იქ განსხვავება ის არის, რომ შეიძლება პირიქით ეს მაჩვენებელი, აი ჩვენ ვახსენეთ 7%, ხო, ფიზიკურ ძალადობას განიცდის 7%. ყოველ შემთხვევაში 7%-მა აღიარა, რომ ისინი განიცდიან ფიზიკურ ძალადობას. Და მეორე მიზეზი, რომელიც არ გვითქვამს, ეს არის ის, რომ მათ ეშინიათ ამის გამხელის, ან რცხვენიათ ამის გამხელის. აი ეს ორი ძირითადი მიზეზია. ეს მიზეზი პრინციპში ყველგან მუშაობს, ყველა ქვეყანაში მეტნაკლებად. მაგრამ იმ ქვეყნებში, სადაც უფრო მეტია ეს დემოკრატია, თავისუფლება და ასე შემდეგ, იქ უფრო ნაკლებად მალავენ. შესაბამისად შეიძლება თუ ჩატარდება გამოკითხვა, გამოვიდეს, რომ სხვა ქვეყნებში ეს პროცენტი უფრო მაღალია, ვიდრე თქვა საქართველოში ან რომელიმე ისეთ ქვეყანაში, სადაც ეს უფრო იმალება, მაგრამ ეს იმის გამო კი არა, რომ იქ რეალურად ძალადობა უფრო მეტია, არამედ იმის გამო, რომ მსხვერპლები ამას არ მალავენ და ამჟღავნებენ.
Akedan, pirdapir gadaval imaze da vitqvi, rom is machvenebleb, romlebits arsebobs, arasodes ar aris namdvili da qvela mkvlevarma es itsis. Amitom machvenebles mkhriv shedareba tsota rtulia kholme, ai titon gamomshgavnebis, tvak chven shegudzlia. Chven shegudzlia mosazrebebi, ki qvelotvis naklebia, diakh. Qvel met naklebat naklebi. Im ganvitarebul kveqnebshis ki, sadats mosula, aso tvak შენს პირად პრობლემაზე საჯაროდ საუბარი, იქაც კი იმალება, ოღონდ უბრალოდ იქ იმდენი პროცენტი არ მალავს, რამდენიც საქართველოში მალავს. კარგი, მაშინ ვილაპარაკოთ, გასაგებია თქვენი საუბრიდან, რომ გასაჯაროება ამ პრობლემის სოციუმში გატანა, სხვებისთვის გაზიარება, საჯაროდ დასმა და მსჯელობა, არ ვიცი პირობა თუ არა, მაგრამ ფონი მაინც არის საიმისოთ, რომ ამ პრობლემას მოევლოს და ოდნავ ის შემცირდეს. Მაგრამ მოდი ჯერ დავინახოთ მაშინ მის შედეგობრივი კავშირი ამ პრობლემის საჯარო განხილვას და მის შემცირებას შორის და ასევე მოვნიშნოთ ის საშუალებები, რომელთა გამოყენება ამ პრობლემას არ ბილებს საზოგადოებაში, იმიტომ რომ როგორც მესმის, ეს იყო სულ და იქნება სულ. მთავარია, რომ ეს იყოს ცოტა. Გასაჯაროების მნიშვნელობაზე ნამდვილად ვიტყვი, რომ ეს ნამდვილად არ ბილებს და ეხმარება საზოგადოებას პრობლემასთან ბრძოლაში, აი სწორედ იმის გამო, რომ მსხვერპლს რცხვენია და ეშინია. Სწორედ იმის გამო არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ვიღაცამ ეს თქვას, ვიღაცებმა ეს თქვას და რაც უფრო მეტი იტყვის, მით უფრო მეტი შანსია, რომ შემდეგ ეს მსხვერპლი მათ შეუერთდება. მოძალდეში სინდის აღვიძებს თუ რა საჯარო მშელობა ამაზე? Ამავე დროს მოძალადეზეც მოქმედებს, რა თქმა უნდა, თუ არა გვაქვს რაღაც უკიდურესი სოციოპატიური შემთხვევები, მოძალადეზეც ეს მოქმედებს, იმიტომ რომ მთლიანად საზოგადოების დამოკიდებულება იცვლება, ხო? Ну, აი ვთქვათ, როგორ შეიძლება ასევე რაღაცა პარალელურად გავუდოთ, ვთქვათ, რომ თქო, თუ საზოგადოება კორუმპირებულია, მთლიანად საზოგადოების დამოკიდებულება არის ხოლმე, რომ ვთქვათ, ეს ითვლება, რომ ვითომ ნორმაა და ვთქვათ, ამაზე თვალს უჭავენ. Აი აქაც თუ საზოგადოება ტოლერანტულია ძალადობის მიმართ და სამწუხარო ჩვენი საზოგადოება ასეთია, გამოდის, რომ ამაზე თვალს უჭავენ. ყველა უჭავს, ხო? Ამას მოყვება კიდევ ასე ვთქვათ, უარესი დამამძიმებელი შედეგები ის, რომ საზოგადოება ტოლერანტულია მოძალადის მიმართ და შესაბამისად მოძალადე არ იკითხება და მოძალადე ასე ვთქვათ თავისუფლად ფუნქციონირებს ამ საზოგადოებას სამწუხარო დასეა. რა შეავლენს ამ ტოლერანტობას? Იმაში, რომ საზოგადოება, უშუალო საზოგადოება, რომელიც უყურებს, უმეტეს შემთხვევაში ეს არიან მეზობლები, ხო? რომელიც უყურებს ამ ფაქტს, ყველაზე მინიმუმ არავით არ ზომას არ იღებს, ანუ არ ჩაერება, შეიძლება მის თვალწინ იქნება ტოლერანტობა, ატანა, მისალმება კი არ იყოს საქმეზე, ამეთ შიში იყოს მოძალადის წინაშე. ზოგ შემთხვევაში ალბათ შიშიც არის, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეს არის ისევ და ისევ ის, რომ ეს ოჯახის საქმეა. ეს ოჯახის წევრს მერას მიზამს, შეიძლება ეს მომენტი. ეს შიშის მომენტიც რა თქმა უნდა არის, მაგრამ ამავე ასევე მასთან ერთად არის სწორედ აი ეს წარმოდგენა და ეს სტერეოტიპი. აი მე მაგალითად მე თვითონ შევწრები ვარ ქუჩაში ესეთ შემთხვევას, როდესაც ქმარი ძალიან უხეშად ეპყრობოდა ცოლს. Და სხვათა შორის რამდენიმე, ჩემ და სასიხარულოდ რამდენიმე ადამიანი ჩაერია და ამ ქმარმა სრულიად გულწრფელად უთხრა, კი მაგრამ ეს ჩემი ცოლიაო. Ანუ სრულიად ის ვერ მივერს კი მიხვდა. აი სწორედ აი აქ ჩანს ეს როლი, ხო, საზოგადო ვერც კი მიხვდა იმას, რომ ისე მას მიაჩნდა, რომ ის ძალიან სწორ რაღაცას აკეთებდა. Და ძალიან გაუკვირდა, როდესაც ვიღაც სხვა ადამიანები ამაში ჩაერიან. Ანუ ეს ფრაზა რას ნიშნავს, რომ ესე იგი ეს რო ყოფილიყო ვიღაცა სხვა ქალი, არა მისი ცოლი. მაშინ ის ამას არ გააკეთებდა. Ანუ ეს რაღაცა დამოკიდებულება მესაკუთრეობრივი, რომ აი ეს ცოლი ჩემი საკუთრება და მე რასაც მინდა, მას იმას უზამ. ქალზე მოძალადე კაცი სუსტია. Შეიძლება ითქვას, რომ კი, ნამდვილად ასეა. ესეც სტერეოტიპთან არის დაკავშირებული, როდესაც თავის ძალაუფლებას და ძალას თითქოს ის ასე აჩვენებს და როდესაც ადამიანი თავის ძალაუფლებას და ძალას ამ ფორმით და ამ სახით აჩვენებს, ეს სისუსტეზე მიუთითებს, შეიძლება ითქვას, დიახ. Თვითონ თუ გრძნობენ ამ სისუსტეს საინტერესო. Არა, რა თქმა უნდა, ეს გაცნობიერებულად არ ხდება. საქართველოში არ ყოფილა ამ ხრივ? საქართველოში არ ყოფილა. საქართველოში არ ყოფილა, თუმცა რა თქმა უნდა, ძალადობა კაცებსაც ხდება. აქ უკვე არა, მოძალადე კაცების კვლევა. აა, მოძალადე კაცების კვლევაც არ ყოფილა. შესაძლებელია ესეთი კვლევა? შესაძლებელია, რატომაც არა, რა თქმა უნდა, ყველა არ დათანხდება, მაგრამ ზუსტად ისევე მსხვერპლიც არ თანხდება. აი მაგალითად, ეხა ჩვენ ვიწყებთ კვლევას მონაცემების შეგროვებას, რომელიც ერთ-ერთი ჩემი სტუდენტის დოქტორო დისერტაცია, სადაც გვაინტერესებს სწორედ მსხვერპლი ქალების ფსიქოლოგიური მდგომარეობა. Და უკვე რამდენიმე შემთხვევა ჰქონდა ისეთი, რომ მათ უარი თქვეს ამ გამოკითხვის მონაწილეობაზე, მიუხედავად იმისა, რომ ეს სრულიად ანონიმურია, რა თქმა უნდა, მათ პიროვნებას, მათ სახელ და გვარი არსად არ გამოჩნდება. რატომ თვითონ განაცხადეს თუ მიხვდით და ივარაუდეთ, რატომ თქვეს უარი, რატომ აღარ ისურვეს თუ კი მანამდე მზად იყვნენ?
თვითონ მათ ეს არ განუცხადებიათ, მაგრამ ისევ და ისევ იმის გამო, რომ ეშინიათ, რომ ეს რაღაცნაირად ის დააფიქსირებს და იტყვის, რომ განიცდის ამ ძალადობას. Და შესაბამისად რაღაცნაირად ეს გამჟღავნდება. Ანუ ჩვენ მხრიდან ნამდვილად აბსოლუტურად 100%-იანი გარანტია, მაგრამ თვითონ ეშინიათ. Როგორ ჩანს, ხო, როგორ ჩანს ეშინიათ, რომ რაღაცნაირად ეს გამჟღავნდება, შემთხვევით ვიღაცა გაიგებს. Და თან შეხოთაშორის ისინი ვის დათანხდნენ, უმეტესობა, ნუ ჯერჯერობით ბევრი არ შეგვიგროვებია, მაგრამ უმეტესობა მათგანი მაინც ამბობს იმას, რომ ისინი არიან აი ამ სუბუქი ფორმების მსხვერპლი. ფიზიკური ძალადობა არც ერთ არ უღიარებია, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლებელია, რომ იქ ფიზიკური ძალადობაც იყოს. მოდი მსუბუქი ფორმები კონკრეტული ქმედებით რო გადმოსცეთ, რა არის ეს? Ну, ყველაზე მსუბუქი ეს არის, თქვათ, აი კონტროლი, მაგალითად, ქმარს უნდა ყოველთვის უნდა იცოდეს, სად არის მისი ცოლი. Ай მაგალითად მე ვიცნობ ადამიანს, რომელიც მიდის თქვა სამუშაოზე და მობილური სულ გვერდით უდევს, იმიტომ რომ როგორც კი ზარი დარეკავს, იმ წუთას უნდა აიღოს. Ანუ ის კი არა რომ საერთოდ რო არ აიღოს, ეს საერთოდ კატასტროფა იქნება. Უნდა აიღოს აი რაღაც წამებში. როგორც კი ზარი გამოვა, იმ წუთას უნდა აიღოს ხურმილი. Მოდი ხა დააბრუნდება ეს ადამიანი. მაგ მოთხოვნილებას კაცში სახელი რა არის ხა ეგ? ეს არის კონტროლი. ეს არის ცოლის კონტროლი. კონტროლი ძალიან ნეიტრალური აღწერა, მაგრამ ფსიქოლოგიური მდგომარეობა არც შენ გაქა ეს მოთხოვნილება, რომ რეკავ თუ არა, პირველი ზარის თანავე უნდა გიპასოხონ. ეს არის ეჭვიანობა თუ ეს არის ძალაუფლების ჩვენება, თავისი ძალის ჩვენება, დემონსტრაცია თავისი ძალის და ესეც სხვათაშორის ასევე არის სტერეოტიპებში, ყოველდღიურ მეტყველებაშიც, მათ შორის საქართველოში არის, რომ ნამდვილმა მამაკაცმა ყოველთვის უნდა აჩვენოს თავის ცოლს, ვინ არის ოჯახში უფროსი. ისევე როგორც ამის იმს გავსი სტერეოტიპი და გამოთქმა ასეთი, რომ კარგი ცოლი ყოველთვის უნდა იმორჩილებოდეს თავის მეუღლეს, მიუხედავად იმისა, ის მას ეთანხმება თუ არ ეთანხმება. Მოდი ახლა შევხედოთ ქართულ კულტურას ფართოდ და დავინახოთ იქ ღირებულებები, გარკვეული პოსტულატები, ან კიდევ რაღაცა სხვა ფენომენები, რომელიც ამაგრებს აი ამ მოვლენას. დიახ, ასეთი ღირებულებები საკმაოდ მრავლადაა. Და ეს აჩვენა, როგორც 2010 წლის კვლევამ, ასევე წლევანდელმა კვლევამ, ეს ღირებულებები სამწუხაროდ არ იცვლება. ეს ღირებულებები შესწავლილია ასევე სხვა გამოკითხვებით, მაგალითად, რამდენიმე სხვადასხვა დაწესებულების მიერ გამოკითხვები ჩატარებული არა ოჯახში ძალადობის თემაზე. Და საერთოდაც ზოგადად დამოკიდებულებების და შეხედულების თემაზე იქ არის ხოლმე სხვადასხვა კითხვა, სხვადასხვა ტიპის კითხვა, სადაც არკვევენ აი ამ დამოკიდებულებას გენდერული საკითხებისადმი და გენდერული თანასწორობისადმი. Და სამწუხაროდ სურათი აქ მაინც და მაინც არ იცვლება წლების განმავლობაში, რაც იყო, იგივე რჩება. Მაგრამ თუ ისევ ვიწრო დაუბრუნდებით ოჯახში ძალადობის. ერთი რამ არის საინტერესო, დაუბრუნდით მაგას აუცილებლად, მაგრამ ერთი რამ არის საინტერესო. ეს არის საბჭოთა მემკვიდრეობა, ან საბჭოთა პერიოდში გამაგრებული მოდელი, ურთიერთობების საბჭოთა პერიოდში ჩამოყალიბებული ფენომენი ძალადობისა, თუ რაღაცა მანამდე შეიძლება ამის ფესვები დაიძებნოს. ჩემი აზრით მე ვერ ვიტყვი, ასეთი ძალიან კაფიო პასუხს ამაზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ჩვენ ფსიქოლოგები ვთქვათ წარსულთან ნაკლებად მუშაობთ, უფრო აწყოსთან გვაქვს საქმე, რომ ჩემი აზრით ეს უფრო ადრინდელია და საბჭოთა მემკვიდრეობა აქ მაინც და მაინც დიდ როლს არ თამაშობს. ანუ თუ გადავხედავთ ისე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანას, ყველანაირი ქვეყანა არსებობს საბჭოთა მემკვიდრეობით, არასაბჭოთა მემკვიდრეობით და ასე შემდეგ, მაგრამ სიტუაცია მაინც და მაინც არ იცვლება. თან ეს არის, ესე იგი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი მიზეზად ჩვენ ხედავთ სტრუქტურულ უთანასწორობას, ხო? სადაც ესე იგი მამაკაცები არიან დომინანტები და ქალები არიან დაქვემდებარებულები და შესაბამისად აქედან მომდინარეობს მე ყველაფერი დანარჩენი. დომინანტომის საფუძველი რა არის? მეტი ფიზიკური ძლიერება? იმიტომ რომ მოდი შევხედოთ ესე. ჩვენ ნახეთ 90-იან წლებიდან მოყოლებული დამოკიდებლობის აღდგენის თუ მოპოვების შემდეგ, რომ სოციალური როლები შეიცვალა, ტოტალურად არა, მაგრამ ბევრ ოჯახში შეიცვალა. და ნახეთ, რომ ქალებმა უკეთ გაკაჩეს, ასე ვთქვათ. ან ქალები უკეთ ადაპტირდნენ რეალობასთან, ქალები უკეთ მიხვდნენ და შეეგუენ თუ ვთქვათ, არ მარტო შეეგუენ, არამედ დაეუფლნენ მოკეთ როგორ ვთქვათ, შრომის ახალ ფორმებს, ხო? ანუ სულ სხვა შრომა, სულ სხვა კომპეტენციები მოითხოვა თავისუფლების პერიოდმა, ვიდრე ეს მანამდე იყო. და ეს შეძლეს ქალებმა უკეთ.
ეს არ არის მხოლოდ დაკვირვება, ეს განსაკუთრებული შედეგიც არის, როგორც მე ვიცი. Და ქალები გახდნენ მარჩენდალები. ტოტალურად არა, მაგრამ გახდნენ, ბევრ ოჯახში ეს ასე მოხდა. შესაბამისად, ახლა თუ ოჯახის უფროსი ნიშნავს მარჩენალს, ესე თუ გამომარტივებთ ახალ დავიყვანთ, დიდი ბოდიში, მაგრამ კაცები ეს ერთმნიშვნელოვნად აღარ იყვნენ ოჯახის უფროსები. Და თუ ოჯახის უფროსობა მარჩენალობა და მარჩენალი ქალია, მაშინ კაცის დომინანტობას რა ქმნის მისი ფიზიკური ძალმოსილება? Ძალიან საინტერესო კითხვაა და თან ბევრ რაღაცა პლას შეიცავს ეს კითხვა. ამიტომ შევეცდები, რომ რაღაც ნაწილობრივ მაინც უპასუხო. Აქ ჩვენ გავდივართ კიდევ ერთ საკითხზე, ეს არის გენდერი და შრომის ბაზარი, ან ვთქვათ, გენდერი და დასაქმება, გენდერი და შემოსავალი, ან გენდერი და ეკონომიკა ძალიან ზოგადად, რომ ვთქვათ. Აქაც მთელ მსოფლიოში აჩვენებს ესე იგი, გვაქვს მონაცემები, ესეთი აჩვენებს ამ სურათს, რომ შემოსავალი მამაკაცებს უფრო მეტი აქვთ, ვიდრე ქალებს. საქართველოში ზუსტად იგივე მდგომარეობა, ასევე წლების მიხედვით არსებობს ეს მონაცემი და ეს სურათი არ იცვლება, ან მამაკაცების შემოსავალი მეტია, ვიდრე ქალების. უმეტეს შემთხვევაში და ეს ხოთაშორის არაერთხელ უთქვამთ, უმეტეს შემთხვევაში ეს გამოწვეულია იმით, რომ მამაკაცებს აქვთ უფრო მაღალი თანამდებობები და შესაბამისად იქ ხელფასი და ანაზღაურება უფრო მეტია. თუმცა არსებობს ისეთი შემთხვევები, სადაც ერთი და იგივე საქმეში ქალი და მამაკაცი იღებს განსხვავებულ ხელფას, უფრო ეს რა თქმა უნდა ხდება კერძო სტრუქტურებში, სახელმწიფო სტრუქტურაში ეს გამორიცხული ასეთ რაღაცა ვერ მოხდება. Ну, მე არ ვიცი ხა რამდენ ასე ზუსტად შესწავლილი არ არის, შეიძლება ეს შემთხვევები მცირეა, მაგრამ მაინც არსებობს ნამდვილად. Ეს რაც შეეხება ამ შრომის საკითხს. Როგორც თქვენ ბრალად ქალებმა დაიწყეს უფრო მეტის შემოტანა და უფრო მეტის მუშაობა და აქ მეტი მუშაობა, და სხვა შეშ აქაც მნიშვნელოვანია ძალიან, რომ დაიწყეს აი სწორედ მას შემდეგ, რაც ასე ვთქვათ, დაინგრა ყველაფერი და ეკონომიკა შეიცვალა, გაჩნდა ძალიან ბევრი სამუშაო ადგილი სერვისის სფეროში, ანუ შედარებით დაბალ ანაზღაურებადი, დაბალი პოზიციის და ასე ვთქვათ, დაბალი პრესტიჟის მქონე, აქაც ქალებმა სწორედ იმიტომ დაიკავეს ეს ნიშა, რომ მამაკაცებს მაინდამაინც ამის გაკეთება არ უნდოდათ. Სამწუხაროდ მათ უნდათ იმუშაონ მხოლოდ მაღალი ანაზღაურებით და დაბალი ამასაჩვენებს თუნდაც ის, რომ აი განათლების სისტემაში, სკოლაში მასწავლებელი უმეტეს შემთხვევაში არის ქალი და არა მამაკაცი. Მე სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ თუ სკოლის მასწავლებლის ხელფასი გახდება, ну, სამჯერ უფრო მეტი, დიახ, ისინი მოინდომებენ, რომ იმუშაონ სკოლა თბილისში, სადაც კაცები არიან, საკმარისად წარმოდგენილი. ძალიან მისასალმებელია, ნამდვილად ძალიან მისასალმებელია. Და ასე რომ ეს მომენტიც არის, მაგრამ მიუხედავთ იმისა, რომ ქალებმა დაიწყეს ამ თანხის შემოტანა, აი ეს ჩვენ რაც ვისაუბრეთ, ეს სტერეოტიპები, ეს წარმოდგენები, ეს შეხედულებები იმდენად ძლიერია, რომ ძალიან ხშირად მამაკაცი მაინც რჩება ოჯახის უფროსად. Არის რა თქმა უნდა შემთხვევები, სადაც ქალის ახმაშიც მაჭრობს. ქალის ახმაშიც მაჭრობს. ხანდახან ეს არის, რომ ქალი ამას აცნობიერებს და უბრალოდ გარეთ არაჩვენებს და ვთქვათ, არის შემთხვევები, ვთქვათ, ჩემთვის მაგალითად, რომ აი როდესაც იციან, რომ ქალია, ვთქვათ, შემომტანი ოჯახში, რაღაცა კითხვას დაუსვამენ ისეც, რომ ვთქვათ, აი ვთქვათ, მას ესხე ფული მაგალითად, ან რაღაც ამდაგვარი და ეს ქალი იტყვის, მოიცამეთ, ჩემ ქმარს ვკითხავ და მე გეტყვი პასუხს. მიხედავთ იმისა, რომ ფული მისია, ხო? Ანუ ხანდახან ეს ამას უბრალოდ სპეციალურად აკეთებს, რომ ეს იმიჯი შეინარჩუნოს, მაგრამ არის ისეთი შემთხვევები, როდესაც მიხედავთ იმის არც აცნობიერებს ეს ქალი და ისევ და ისევ თვლის, რომ მამაკაცია ოჯახის უფროსი. ამასთან დაკავშირებით ასევე მახსენდება კვლევა, რომელიც ტარდება იმ ქალებზე, რომლებიც წავიდნენ საზღვარგარეთ სამუშაოდ, მაგალითად საბერძნეთში ან ზოგიერთ სხვა ქვეყანაში. ეს ქალები ძალიან შეიცვალნენ იქ რაღაცა წლები, როდესაც არიან, მას შემდეგ ისინი ძალიან შეიცვალნენ, მათი თვითშეფასება გაიზარდა ძალიან სერიოზულად, იმიტომ რომ მათ დაინახეს, რომ შეუძლიათ გადაწყვეტილებების მიღება დამოუკიდებლად, შეუძლიათ ისეთი რაღაცების კეთება, რაც ძალიან სასარგებლო და სასიკეთოა და რაც არ ეგონათ, რომ ამის კეთება შეეძლოთ, მაგრამ ამის შემდეგ აი ეს, ასე ვთქვათ, თვითშეფასება გაზრდილი და ასე ვთქვათ, უფრო განვითარებული და გაძლიერებული ქალი ბრუნდება უკან და ძალიან ხშირად ისევ უკანა პლანზე გადადის და ისევ მეუღლე რჩება. აი, კვლევები ამას აჩვენებს. ეს თელავში ჩავატარეთ. რამდენიმე წლის წინ ნახე ფილმი, დოკუმენტური ფილმი, რომელსაც შეიძლება საკუთრივ კინემატოგრაფიული ღირსებები არ ქონდა, მაგრამ ეგ იქ მეათე ხარისხოვანი იყო. ეს ფილმი გადაღებული იყო 10 წლის შუალედით, ანუ პირველი ნაწილი მისი მოგვითხრობდა 1997 წლის ამბავს, ესენი და ეს ამბავი ეხებოდა ქართველ ემიგრანტებს ათენში და უპირატესად ქალებს, რომელთაც იქ ახალი დაწყებული ჰქონდათ მუშაობა და შემდეგ 2007 წლის ამბავს გადაღებულს ისევ ათენში და ისევ ქართველ ემიგრანტებთან და ისევ ათენში.
ისე იმ ადგილას, სადაც იკრიბებოდნენ 10 წლის წინ. Ცხადია, იგივე ხალხი არ იყო ყველა, ხო? ზოგი იგივე იყო, ზოგიც ახალი იყო, მაგრამ ძალიან დიდი განსხვავება იყო მათ საუბარში. Თუ 1997 წელს ეს იყო უაღრესად დაძაბული, გაღაზიანებული, უკმაყოფილო, უბედური ადამიანები შეიძლება ითქვას და უკმაყოფილო ბერძნებითაც მათ შორის. Უკმაყოფილო იმით, რომ მათ მოუწიათ იქ მოსამსახურეებად მუშაობა. 2007 წელს ისინი უკვე ხედავდნენ იმას, რომ არანაირი შრომას 10 კილო არ არის. Ხედავდნენ მასპინძლების, ბერძნების კარგ დამოკიდებულებასაც. Ხედავდნენ სხვა ღირსებებსაც, შეიძლება უფრო განვითარებულ საზოგადოებას ჰქონდეს და ეს ჯავრი აღარ ჰქონდათ, შეიძლება ითქვას. Და ერთი ქალბატონის ის მისთვის ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო, მაგრამ ან 7 წლის წინ ნახე და არ მოვეწყდება. Ეს იყო 68 წლის ქალი, რომელიც იქ აღებული ხელფასით არჩენდა აქ შვილს, ვაჟს, ხო, 40 წლისას მაინც, მის ცოლს, ანუ რძალს და ორ შვილიშვილს. იქიდან 68 წლის ქალი. ამიტომაც როცა ლაპარაკია ქალთა მიმართ ძალადობაზე და კაცების დომინანტობაზე, მე ეს მაგალითები მახსენდება სულ რომ ქართულმა ქალებმა შეძლეს ბევრი ისეთი რამ, რაც კაცებმა ვერ გაკაჩეს რა. და რატო ვერ გძნობენ ისინი საფუძველს, რომ არ იყვნენ მორჩილნი? არ აღიარონ ქმრის დომინანტობა, აი ამ გაგებაც ფიზიკური ძალოსილების და არ შეეგუონ ძალადობის სხვებლად ყოფნას, ხო? აი ეს არ მესმის. ისევ და ისევ ამ წარმოდგენების გამო, ამ სტერეოტიპების გამო, იმიტომ რომ ეს ძალიან ძლიერია, აი ხანდახან არის ხოლმე, რომ როცა იხილავენ ამ საკითხს, აი აღშფოთებას გამოთქვამენ, რომ როგორ რატო მიაჩნიათ ასე, რატო ფიქრობენ. ამას ადამიანი არაცნობიერებს და ხა ესე არ არის, ესე ადვილი არ არის, რომ მე დავჭდე და რაღაცა წარმოდგენები გვაქვს ჩვენ, რომელიც სრულად ავტომატურად მოდის. ხა ეს ესეთი ძალიან რთულია ამათთან ბრძოლა და ამ წარმოდგენების ესე ვთქვათ დამარცხება. აი კიდევ ერთი მაგალითი მახსენდება თბილისში, გლდანის რაიონის ერთ-ერთ სკოლაში. ქალი იყო დირექტორი, ძალიან წარმატებული, ძალიან ყოჩაღი, ყველაფერი მშვენივრად გამო დიოდა და აი ეს ქალი ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ხვალ რომ მოვიდეს აქ მამაკაცი, ის იქნება დირექტორი და მე უკან გადავდგები. Და რატომ ვეკითხებ? იმიტომ რომ ის მამაკაცი, რადგან ის მამაკაცი, ეს იქნება ჩემზე უკეთესი დირექტორი. აი ასეთი წარმატებული, ანუ ხოლო წარმატება, რა თქმა უნდა, წარმატება არის საჭირო იმისთვის, რომ ქალმა საკუთარი ძალების ირწმუნოს და ზოგადად საზოგადოებამ დაინახოს, მაგრამ საკმარისი ასე მარტივად ვერ ინგრევა ეს. საუბრის დასაწყისში ჩვენ ვახსენებთ პრობლემის გასაჯაროების მნიშვნელობა ამ პრობლემის შენელებისთვის, შერბილებისთვის. მოდი ახლა კითხვა დავსვათ პირიქით. რა სოციალური იმპულსი არსებობს ისეთი, რაც მოძალადეს წააქეზებდა? დიახ, ანუ აი სწორედ ეს ტოლერანტობა ერთი და მეორე ის, რომ ხანდახან პირდაპირ მოუწონებენ ხოლმე საქციელს, ხო, რომ აი თქვა შენ მამაკაცი ხარ, შენი ძალა უნდა აჩვენო, რომ შენ ხარ აქ მთავარი. შენ უნდა დაგიჯერო. აი ძალას რო აჩვენებ, მერე რა, აი რა ღირებულება აქვს, რა მოიტანა ამან? Ну, შედეგად მიიღებ იმას, რომ ის იქნება მორჩილი. მოიტანა სიხარული, მოიტანა რაღაც. მე ასე კითხოს არ სვამენ სამწუხაროდ. ამ კუთხით ისინი ამას არ უყურებენ, უბრალოდ იმას, რომ ის დაგემორჩილება. ანუ ერთხელ რო შენსაც გაიტან, ამის შემდეგ ის ყოველთვის დაგემორჩილება. სხვა შეშოს ამასთან დაკავშირებით ასევე მახსენდება ამ გამოკითხვებში იყო დასმული კითხვები. ასეთი ტიპის კითხვა იყო დასმული, არის თუ არა საერთოდ გამართლებული, ანუ ამართლებთ თუ არა ქმრის მიერ ცოლის ცემას. ეს კითხვა იყო დასმული როგორც 2010 წლის კვლევაში, ისე წლევანდა კვლევაში. ქალებს ეკითხებოდით? დიახ, ქალებს. ესე იგი გამოკითხულთა სადღაც 35% ამართლებდა. აი წლევანდელ კვლევაში თუ არ ვწდები ცოტათი ნაკლები, მაგრამ ახლა ზუსტად რომ არ შემეშალოს, ამიტომ არ დავასახელებ პროცენტს, მაგრამ ნამდვილად 2000 წელს 35% ამართლებდა და იყო ჩამოთვლილი მიზეზები. Ну, მიზეზი იყო პირველი და მთავარი, რომ თუ ცოლი ქმარს ღალატობს, მაგრამ იყო ესეთი მიზეზიც, რომ თუ ქმარს გონია, რომ ცოლი მას ღალატობს. Ან მაგალითად იყო ესეთი მიზეზიც, თუ ცოლი ეჭვიანობს ქმარზე და ეკითხება, ვინმე ხო არ ყავს სხვა. Так, შეიძლება პასუხად ცემა მიიღოს და ეს ლეგიტიმურია? Ой, რა საინტერესო. Ან იყო ესეთი, თუ თქვა ცოლი შვილებს სათანადოდ ვერ უვლის, ან მაგალითად სახლის საქმეს ვერ აკეთებს ისე როგორც ქმრის მოსაწონად. აი ესეთი ფორმულირება იყო. Карги, მოდი ხე როგორ ჩანს ეს ყველაფერი არის არაგაქოვებული, ალბეთ ძალიან მყარი კულტურული მოცემულობები. ანეგებ არც ისე მყარია. ჩემი შეკითხვა რა არის? Როგორ შეიძლება ეს შეირყეს? Რამ შეიძლება ეს გამოცვალოს? Რამ შეიძლება გამოიწვიოს ძვრები
უკეთესი მიმართულებით. დიახ. Ძალიან ასეთი საჭირო კითხვა შეიძლება ითქვას, ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, პრინციპში როგორ ვებრძოლოთ ამ პრობლემას, ხო? აი აქ მიდგომა ისევ და ისევ რა თქმა უნდა დასავლეთში არის შემუშავებული, გამოცდილება აჩვენებს, რომ წლების განმავლობაში ხდება ამაზე მუშაობა, გამოცდილება აჩვენებს, რომ ეს იმდენად ღრმა და სერიოზული პრობლემაა, რომ ამას ჭირდება სხვადასხვა დაწესებულების, სხვადასხვა ორგანიზაციის, სხვადასხვა ინსტიტუციის შეიძლება ითქვას მთელი საზოგადოების გაერთიანებული ძალისხმევა. აი ეს არის ეს ფორმულირება, გაერთიანებული ძალისხმევა. აქ შემიძლია მაგალითად მოვიყვანო ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ეგრეთ წოდებული დულუსის მოდელი, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში არის შემუშავებული. ეს არის ქალაქი, პატარა ქალაქი, ერთ-ერთი ცენტრალურ შტატში, სადაც სწორედ ეს მოდელი ძალიან კარგად მუშაობს. ხა რა თქმა უნდა, აქ ჩვენ კონკრეტულად შეგვიძლია ჩამოთვალოთ ვინ არიან ესენი, თქვათ პირველ რიგში როგორც თქვი საზოგადოება, ანუ უახლოესი თემი, მეზობლები ვინც არიან მის გარშემო, ხო? აქ ჩვენ როგორც თქვით მძიმე მდგომარეობა გვაქვს. მაგალითად მე მახსოვს ერთ-ერთი ინტერვიუ არასამთავრობო ორგანიზაციასთან, რომელიც ერთ-ერთ სოფელში აქვთ მათ ეს იგი თავიანთი აქტივობას იქ ახორციელებენ. ისინი ყვებიან ესეთ მაგალითს, რომ როდესაც მათ გადაწყვიტეს მსხვერპლის დაცვა, მთელი სოფელი მიუტრიალდა, აღშფოთდა ამაზე, როგორ თუ მსხვერპლს იცავ, ანუ სოფელი მოძალადეს ესე ვთქვათ, იცავდა და მოძალადეს მხარეს იყო და მიუტრიალდა ამ ორგანიზაციას და თვითონ ამ ორგანიზაციას დაემუქრა, ანუ ესენი უკვე შეშინებულები იყვნენ რაღაც მომენტში. არა, საქართველოს ამბავსები. ახო, მოუყევი დულუსის მოდელი როგორც კარგი მოდელი იმისა, რომ გაერთიანებული ძალისხმევა უნდა არსებობდეს. და ეხლა ყვები ჩვენთან არსებობს თუ არა ეს გაერთიანებული ძალისხმევა და ვინ არიან ის აქტორები, ვინც ჩართულები არიან, უნდა იყვნენ ქართველები. სოფელი ქალიანკაციანად მიუტრიალდა იმ ორგანიზაციას. Ну, მთელი სოფელი შეიძლება არა, მაგრამ ამ ორგანიზაციამ იგრძნო საფრთხე რაღაც მომენტში და შეშინებულებიც კი იყვნენ, რომ აი რაღაცა საფრთხე მათ ემოქრებოდათ, როდესაც მათ გაბედეს და გადაწყვეტეს მსხვერპლის დაცვა. ანუ ეს არის ერთი აქტორი, ხო, თქვათ თემი. შემდეგ თქვათ მასმედია, რომელიც ძალიან აქტუალურია, ხო, ეხა ტელევიზიაში ვიმყოფებით ჩვენ. აი როგორ შეიძლება ამ სტერეოტიპების დაანგრევა, ამაში მასმედიას რა თქმა უნდა ძალიან დიდი როლი მიუძღვის. როგორ შეიძლება? აი თუნდა ის რომ მაგალითად არ ვიხმაროთ სიტყვა სუსტის ქესი, მაგალითად. აი ესეთი რაღაც ყოველდღიური რაღაცა წამოცდენები ან გამონათქვამები, აი ძალიან საინტერესოა, ხოლმე ზუსტად ოჯახში ძალადობას ეცხუნებოდა, ერთ-ერთი ინტერნეტში ვნახე ბლოგი იყო, სადაც იყო საკმაოდ ისეთი ინფორმაცია საინტერესო და მნიშვნელოვანი ამ თემაზე, მაგრამ იყო ნახმარი ეს ორი სიტყვა სუსტის ქესი. და ძლიერი შესაბამისად. ხო, ну შესაბამისად ძლიერის ქესი და ასე შემდეგ. აი ასეთი რაღაც მიდგომებით, მაგრამ უფრო მეტი კონკრეტულად ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით მედიას რა შეუძლია, ისევ და ისევ უნდა გა შუქოს და უნდა გააშუქოს კარგად. ჩვენ მოკლევა მაჩვენა სამწუხაროდ, რომ იყო შემთხვევები, როდესაც კონფიდენციალობა ირღვეოდა. თითქოს უნდოდა მსხვერპლზე საუბარი, თითქოს სახელსაცა გვარსაც არ ამბობდნენ, მაგრამ თუ ეს იყო თქვა სადღაც პატარა სოფელში, თუ ამ სოფელს ასახელებ, იქ უკვე დიდი შანსია, რომ ამდია გამოიცნობენ ამ ადამიანს, თქვა. ხო, მაგის დაცვა ძალიან იოლია, მაგ კონფიდენციალობის დაცვა არ გამხელა და სახელების არ მოხსენება, რა უნდა ეხა განბანი არის ჟურნალისტიკის მაჩვენებს. კარგი, მოდი ეხა ჩვენ ისევ ორი რამ დავდოთ პინაზე და შევხედოთ რა უფრო ამცირებს თქვათ ოჯახურ ძალადობას და ქალის მიმართ ძალადობას. ეს უკავშირდება უფრო გარედან იზოლებას და კანონის შიშს თუ უფრო იმასაც ცნობიერების ამაღლებას უწოდებ? მე ვიტყოდი ორივე, რომელი უფრო ამცირებს ასეთი პროცენტული მაჩვენებელი არ არსებობს, ეს მაგრამ საუკეთესო გამოცდილება პირველი, ანუ კანონის შიში და იზოლება იმისი, რომ კანონის გეშინოდეს, მაჩვენება, რომ პოლიტიკური ნების შემთხვევაში უფრო იოლი შესასრულებელია. რა თქმა უნდა, ეს ესეა ნამდვილად. ანუ ისევ და ისევ გამოცდილება ამბობს, რომ ეს უნდა იყოს ესე ვთქვათ გვირაბის თხრა ორი მხრიდან. ანუ ორი მიმართულებით უნდა მიდიოდეს მოძრაობა, უნდა მიდიოდეს მუშაობა იმაზე, რომ ეს წარმოდგენები, ეს ესე ვთქვათ ფესვგადგმული, ეს სტერეოტიპები შეიცვალოს და ამავე დროს უნდა შემოქონდეს სახელმწიფოს ესეთი ეგრეთ წოდებული იზოლებითი. საქართველოში არსებობს კანონი ოჯახური ძალადობის წინააღმდეგ, ოჯახური ძალადობის ფორმათა აღმოფხვრის შესახებ. როგორ მუშაობს ეს კანონი თქვენი აზრით? მაინც წარმატებულად ვერ მუშაობს. თუმცა სანამ უშუალოდ კანონზე ვიტყვი, მინდა ვთქვა, აი როგორც ფსიქოლოგმა ვთქვა, აი სწორედ რაც თქვენთან ძალიან საინტერესო მომენტი გამახსენა, აი ეს იძულებითი ზომები, როგორც არის კანონი და კანონქვემდებარე აქტები და ასე შემდეგ, ვთქვათ იგივე ჯარიმა რაღაცაზე და რამდენად კარგად ესენი მუშაობს და რას აკეთებს. აღმოჩნდა, რომ ძალიან სერიოზულად მუშაობს. ხო, ეს უშუალოდ იმ კანონში, მაგრამ მე ვამბობ ნებისმიერ შემთხვევაში. აი ვთქვათ თუნდაც ის, რომ მედი თუ არ გადაიჭირე საჭესთან, როდესაც ციხა და წი, როდესაც ციხა, ამაზე არის ჯარიმა, ხო? აღმოჩნდა, რომ ესეთი რაღაცები ასევე გარდა იმისა, რომ აი ეს დროებითი
ზომებია. Ფსიქოლოგიურადაც მუშაობს და ადამიანის ფსიქიკაში იწვევს სხვა გარკვეულ ცვლილებას. Მაგალითად, ამერიკაში არის ჩატარებული კვლევები, თქვენ იცით, რომ ამერიკაში რასიზმი იყო და რჩება სერიოზულ პრობლემად და საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში არსებობდა სეგრეგირებული სკოლები, სადაც შავკანიანები და თეთრკანიანები ცალ-ცალკე სკოლებში დადიოდნენ. Სკოლები და მომსახურების ადგილები. Ну, რა თქმა უნდა. Და აი, როდესაც მიიღეს პირველად კანონი იმის შესახებ, რომ მამათ ერთად უნდა ესწავლათ და ესენი მერე ფსიქოლოგიურად არის შესწავლილი ეს პროცესები, აღმოჩნდა, რომ ადამიანები თავიდან ამას ძალიან ეწინააღმდეგებოდნენ, მაგრამ თანდათანობით შეეგუენ და რაღაცა ხნის შემდეგ მათ მშვენივრად, ანუ თუ მათ ვერ წარმოედგინათ მანამდე როგორ შეიძლება, თქვა თეთკანიან მამას ვერ წარმოუდგინე, როგორ შეიძლება მისი ქალიშვილი სწავლობდეს შავკანიან ბავშვთან ერთად, რაღაცა ხნის შემდეგ მათ ეს მშვენივრად წარმოედგინათ. ასე რომ აი ეს იძულებითი ზომებით ძალიან კარგად მუშაობს. თუმცა საჭიროა ორივე მიმართულებით მუშაობა. ეხლა რა შეეხება კონკრეტულად კანონებს, ხო? კანონების მიღება არის საწყისი ეტაპი. ამის შემდეგ ვიწყებთ ჩვენ, ესე იგი, ამ მიმართულებით აქტიურ მუშაობას. კანონის მიღებით არასდროს პრობლემა არ გადაიჭრება. აქედან იწყება ამაზე მუშაობა. აი, უბრალოდ აქაც მინდა კიდევ გავიხსენო ეს მაგალითი, რომელსაც ჩვენ ეს კანონი მივიღეთ 2006 წელს. ამის შემდეგ ჩვენ ხშირად ქონდა ხოლმე ამაზე საუბარი და განხილვა ამ საკითხისა და მახსოვს, რომ ერთ-ერთი პარლამენტის წევრი სწორედ მომიტრიალდა და მითხარ უკი, მაგრამ ჩვენ ხო მივიღეთ ეს კანონი და ხო გადავჭერით ეს პრობლემა. Ანუ რატომღაც ასეთი წარმოდგენა არსებობდა, არ ვიცი, შეიძლება ეხაც არსებობს. ეს არ ეხება ოჯახის ძალადობას, ნებისმიერ კანონს ეხება პარლამენტარის ნათქვამში, იმიტომ რომ კანონი არსებობს, ის აძლევს მოქალაქეებს საშუალებას იმოქმედონ ამ კანონის მიხედვით, მაგრამ ეხა მოქალაქის ნებას კანონი ვერანაირად ვერ უბიძგებს, ხო, ეს მას უნდა გააჩნდეს ეს ნება, რომ ამ ხილოს ეს მოვლენა, მას გარდა იმისა, რომ აქვს ცოდნა, რომ კანონი დაიცავს, სურვილიც უნდა გაუჩნდეს ამისი და აი აქ ვადგებით, მე მგონი, ჩვენ კრიტიკულ წერტილს, რომელიც როგორ უნდა გადალახო, არ ვიცი და აი მაქვს კითხვა. Და ეს სწორედ ნიშნავს იმას, რომ საჭირო ძალიან დიდი მუშაობის ჩატარება. ანუ ეს კარგად უნდა კონდეს გაცნობიერებული სახელმწიფოს, რომ მხოლოდ კანონის შემოღებით არაფერი არ თავდება, პირიქით აქედან იწყება ყველაფერი. ანუ მაგალითად თუნდაც ერთი ფაქტი ისაა, რომ მოსახლეობის რაღაცა ნაწილმა არც კი იცის, რომ ასეთი კანონი არსებობს. Და ჩვენ ერთ-ერთ კვლევაში, სადაც აი ორგანიზაციებთან ჰქონდა შეხვედრები, ერთ-ერთმა ეს კვლევა ჩატარდა 2011 წელს, ანუ 2006 წელს იყო, ანუ 5 წელი იყო გასული კანონის მიღებიდან. ერთ-ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ, რომელიც ოჯახში ძალადობის საკითხებზე მუშაობს, არ იცოდა, რომ ეს კანონი არსებობდა. Ანუ რა უნდა ვთქვათ ზოგადად მოსახლეობაზე, ხო, რომ თუ ის ვინც ამ თემაზე მუშაობს, იმან არ იცოდა, რომ ეს კანონი არსებობდა. ეს ერთი. Და მეორე, თვითონ ამ კანონში არის ბევრი ხარვეზი, რის გამოც ის სათანადოდ ვერ მუშაობს. Თუმცა აქვე უნდა ითქვას, რომ ცვლილებები მასში შევიდა, არაერთხელ შევიდა და გაუმჯობესება მიმდინარეობს. Მაგრამ აი ხა თქვენ ახსენეთ შემაკავებელი და დამცავი ორდერი. მათი გამოწერა არის საკმაოდ რთული. ამიტომ თქვათ იგივე 2006 წელს ეს კანონი გაკეთდა, შემდეგ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ შეისწავლა, რამდენი გაიცა ეს შემაკავებელი და დამცავი ორდენი 2007-ში და 2009-ში. ეს იყო ძალიან მცირე რაოდენობა. Ამიტომ არის, ანუ ეს კანონი თან არის პრევენციული, არ დაგვა, ანუ ეს არ სჯის მაინც და მაინც, გარდა იმისა, რომ ამ ორდერებს გამოსცემს, სხვანაირად არ სჯის, მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო საზოგადოება თან ხვდება იმაზე, რომ ოჯახში ძალადობა, ეს არის კრიმინალი. Და ის უნდა დაისაჯოს, ხო? სადაც ოჯახში ძალადობა შემცირდა და სადაც იკლო ქალებზე, ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობის რიცხვმა, იქ განათლების სისტემაში როგორ აისახა ეს ღირებულება? განათლების სისტემა ბავშვების აღზრდამ, ბავშვების აღზრდის სისტემაში და ტრადიციაში შესულმა კომპონენტებმა რა როლი შეასრულა, თუ ვიცით? ასახულია, რა თქმა უნდა, განათლების სისტემაშიც ასახულია. Ну, მაგალითად, აი ჩვენთანაც არის სკოლებში სამოქალაქო განათლების კლასი არსებობს. მაგრამ აქ, იცით, კიდევ აი ესეც გავს დაახლოებით, შეგვიძლია პარალელი გავავალოთ, რომ კანონი შემოვიტანე და ყველაფერი დამთავრდა. აი აქაც თქვა სამოქალაქო განათლების კურსი შემოვიტანე და ყველაფერი დამთავრდა. ეს ესე არ არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რას ვასწავლით ამ კურსში და ვინ ასწავლის. ასევე მოუყოლიათ ჩემთვის მაგალითები განსაკუთრებით რეგიონში, როდესაც აი ამ სამოქალაქო განათლების კურსში შედის გენდერული თანასწორობის გაკვეთილი, თქვათ 1-2, ახლა ზუსტად არ ვიცი რამდენი, აი ამ გაკვეთილზე მასწავლებელი მსჯელობს და გამოაქვს დასკვნა, რომ საქართველოში გენდერული თანასწორობა არ არის, გენდერული პრობლემები არ არის, ყველაფერი გადასარევათაა და ამ, ასე ვთქვათ, ამაზე შეთანხმდებიან და დაიშლებიან. აი ასეთი მსჯელობის განხორციელებას და ასეთი გაკვეთილის ჩატარებას მე თუ მკითხავ, ჯობია რომ საერთოდ არ იყოს. იმიტომ რომ პირიქით მცდარი დასკვნით გამოდიან მოსწავლეები ამ გაკვეთილიდან და შესაბამისად დაასკვნიან, რომ არაფერი არ არის გასაკეთებელი, ხო? ანუ თუ იგივე ლოგიკას გავაგრძელებ და ვიტყვით, რომ საქართველოში ოჯახში ძალადობა არ არის, ან ოჯახში ძალადობა პრობლემაა,
არის და ჩვენ არაფერი არ უნდა გავაკეთოთ ამის საწინააღმდეგო, ამიტომ შესაბამისად გამოვა, რომ ეს სისტემა არამც თუ ებრძვის, არამედ პირიქით ხელს უწყობს ამ პრობლემის კიდევ უფრო გამყარებას, დიახ. Aia sunte cât de bătăs, da, cât de bătăs au legi, că nu, își rugau paraleli, magalitat, ai tăcut cartulebis, romlebis, șeizle, ai tăcut americani, șeizle, tăcut state, și imigrante, bătii tulebi, am zălin, și ratut cu amtro, ce mișuili mas sau lisme, ras nișina, ras obrivit, anas oroba, dar. Ești ironie tut cu amtro? Ara, sruliat, serios, sruliat. Ești mas anis, și ratut cu amtro. Romelici gaizar, dar romas scola și ista, la scola peris, meubne, baru, ASS, ASS, iar ucior pe la nertnaire, bivart, Matanul vine cu brută, asta e șemde. Hai să arnișim noastră, imasul, e cartulul, mai zama, e rasist, e obrot, dar asta e samaze, iar upi cria. Am zis că m-am interes, șuili, am scola și am salop, scola pe asta, șemde, muac sau geac. Și el, am zera, șemde, ult, de vei trames, s-a cartul și el, am din mi-a teoli, organizația, rup, stațul, hep, se sa, e mușa, ops, rață, granții, hep, proiect, sa, horțele, mai tva și el, s-a zela pare. Magram, tu la paracopt, imaze rom am problemas khaltam imartzaldobas mis shemtsirebas sjirdeba ara tsalkeuli zalis khmevarmed atsagats koordinirebuli rogor sitqva shetakhmebuli ai am khrev sakartveloshi ra khteba vegre tsaumidgena ro ert imkhrev chven qvas zaldobis mskhvarpli am potentsiori mskhvarpli khalebi meore imkhrev arian organizatsiebi romontats esakitkhi atsukhebs mesame imkhares aris sakhmtsipo romontats ikagatsa normaluri kadoni ak sheileba itkvas da აქვს კიდე რა სტრუქტურები, რომელთაც ევალებათ სულ ცოტა პრევენტირება და წინასწარი შერევინება და მოხსნა ამ პრობლემის, მცდელობა მაინც მოხსნის. აი ეს სამი, ან შეიძლება მეოთხე კომპონენტიც იყოს, არ ვიცი, მაგრამ მინიმუმ აი ეს სამი ერთობა რო წარმოედგინა, ხო, ადამიანების და ორგანიზაციების. ესენი ერთმანეთთან როგორ არიან, აი რაღაცა თანამშრომლობენ, ნახულობენ საერთო ენას, რაღაც საერთო ძალის ხმევის განჭრეტა ამ მიზნისთვის ძალადობის შემცირების მისაღწევად თქვენ შეგიმჩნევიათ მათში თუ ბოდიში და თავისას უბერავს ყოველ ცალს? Მე ვიტყოდი უფრო შემიძლია ასე ვთქვათ მეტნაკლებად კომპეტენტური პასუხი გაგცეთ ამაზე, რადგანაც ესეც იყო ჩვენი კვლევის საგანი, ამ ორგანიზაციებთან ჰქონდა ჩვენ შეხვედრები, როგორც არასამთავრობო, ისე სამთავრობო ორგანიზაციებთან და აქ გვაქვს ესეთი სურათი, სამწუხაროდ არის თანამშრომლობა, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მცირე რაოდენობით. Სამწუხაროდ მასაში, ანუ მთლიანად რო ავიღოთ ეს 35 ასეთი ორგანიზაცია არსებობდა მაშინ, როცა ჩვენ ეს შევისწავლეთ, მათ შორის თანამშრომლობა არც თუ ისე დიდი იყო. ანუ სამთავრობოსა და არასამთავრობო სექტორის რამდენიმე წარმომადგენელს შორის არის თანამშრომლობა ძალიან ნაყოფიერი და კარგი. ეს არასამთავრობო და სამთავრობო ორგანიზაციები არის საკმაოდ განვითარებული, კომპეტენტური და ამ საკითხებთან მუშაობისთვის ყველანაირი მათ ესე ვთქვათ კაპაციტეტი გააჩნიათ. Მაგრამ არასამთავრობო ორგანიზაციებში, რომელებიც დიდი მასა ამ არასამთავრობო ორგანიზაციებზე სამწუხაროდ ვერ თანამშრომლობს და პირიქით უფრო კონკურენტულადაც კი უყურებენ ერთმანეთს და თვითონაც აღიარებენ, რომ კონკურენცია უფრო არის მათ შორის ვიდრე თანამშრომლობა. კარგი ნინო, დიდი მადლობა. Მე ვფიქრობ, ეგ მრავლისმთქმელი დასასრულია იმ ადამიანებისთვის, ვისაც არა უბრალოდ აწუხებს ქალთა მიმართ განხორციელებული ძალადობა საქართველოში, არამედ ცდილობს, რომ ეს ძალადობა შეამციროს. Მე ვფიქრობ, ეს მრავალმნიშვნელოვანი მრავალწერტილია, ასე ვთქვათ, რითაც ახლა თქვენ დაასრულეთ საუბარი და ძალიან გასაგები მინიშნება იმაზე, რომ ეგ არ არის მიზანმაინც შედეგის მომტანი გზა. რაც მე ეგეთ შეთამბეჭდილება და დასკვნა ფრჩება თქვენი საუბრიდან. Მადლობა, თქვენ ჩვენ სტუმარი იყო ნინო ჯავახიშვილი, ფსიქოლოგი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. ამავე ბაზარი დღეს ამით სრულდება. მომავალ სამშაბათამდე.